სააგენტოსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი სააღმზრდელო პროცესში ჩართული ბაგაბაღების პერსონალის გადამზადებას და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაკალავრიატის და პროფესიული პროგრამის სტუდენტებისათვის სასწავლო პრაქტიკას, ასევე მათ დასაქმებას შეუწყობს ხელს. მემორანდუმის მიზანია ერთობლივი სამეცნიერო და საგანმანათლებლო პროექტების განხორციელება, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების ხელშეწყობა პრაქტიკული გამოცდილების მიღებასა და კარიერულ განვითარებაში. ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ შეგვიძლია ეს თანამშრომლობა ბაღების აგენტოსთან უფრო გავზარდოთ და ჩვენ ვიყოთ ერთ-ერთი მთავარი მიმწოდებელი იმ პედაგოგებისა, რომლებიც შემდგომ დასაქმდებიან ბუნებრივია ბაღების აგენტოში. სააგენტომ დაიწყო თანამშრომლობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთობლივი პროგრამების და პროექტების განხორციელების მიზნით. ეს იქნება შესაძლებლობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთის პროფესიული და მეორე მხრივ ბაკალავრიატის საფეხურის სტუდენტებისთვის, რომ მიიღონ პროფესიულ კვალიფიკაციის ზრდასთან დაკავშირებით ჩვენს ბაღებში შესაძლებლობა, რომ გაიარონ გადამზადების კურსები, სტაჟირების კურსები და შესაძლებლობა, რომ სამომავლოდ დასაქმდნენ.